დაამთავრე მე-6 გიმნაზია, გერმანული სკოლა და ამჟამად ვარ ჯიპას სტუდენტი საერთაშორისო ურთიერთობების განხრით. ვიქნებოდი წარმატებული ადამიანი და ის ვინც ვარ. საკუთარ თავში მომწონს მიზანდასახულობა, თუ რაღაცას გადავწყვიტავ, რომ გავაკეთებ ბოლომდე, მიზანს მივყვები და ვაკეთებ და მომწონს ის, რომ ვარ ძალიან ერთგული ადამიანი და არასდროს არ ვიტყვები და არ ვიტყვები არა იმიტომ, რომ აი სუპერ ადამიანი ვარ და მომბაძეთ. უბრალოდ ვერ ხედავ ვერანაირ აზრს ტყუილში. დღეს თუ არა ხვალ, ხოლმე თუ არა ზე გაუცილებლად გაიგებ სიმართლეს და ნუ რა აზრი აქვს. კუმირი ესე როგორც ასეთი არ მყავს, უბრალოდ მომწონს ძალიან ბევრი ადამიანის ნაზრევი ცხოვრებაზე. ვთქვათ, რაღაც დარგში მყავს გამორჩეული ადამიანები, რომლის სიტყვებს, ლექციებს თუ ცხოვრების გზას ვაკვირდები და მათ ნაზრევს ასე ვთქვათ ვითვალისწინებ და აი რო ვთქვათ კუმირი მისაბაც მაგალითს დავარქვევდი, არის ჩემი ოჯახი, დედა ჩემი და მამა ჩემი, მათი სიყვარულის ისტორია და ამბავი, იმიტომ რომ 27 წელია ერთად არიან და გეგონება გუშინ გაიცნეს ერთმანეთი იმდენად ბედნიერად და კარგად არიან. და ის აი მართლა როგორი სამართლიანი ადამიანები არიან და რა ჩვენ ოჯახში არავის და არასდროს თუც არ იძახიან და ნუ ეს დიდი მაგალითია ჩემთვის. სპორტის სახეობა. საერთოდ სპორტი ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ მე თვითონაც სპორტული ადამიანი ვარ, სულ სისტემატურად ვარჯიშობ და მე მგონი ყველა სპორტის სახეობა ძალიან მიყვარს, ფეხბურთი დაწყებული, რა ვიცი, რაგბით დამთავრებული. ერთადერთი ვერ ვიგებ, ანუ გოლფის აზრს. გოლფის მოყვარულებმა მაპატიეთ, მაგრამ აი ამ სპორტს თვითონ რანაირად უნდა უყურო და რანაირად უნდა მიიღო სიამოვნება, ცოტა ვერ ვიგებ. დანიშნული ყველაფერი. ბავშვობაში ყველაზე მეტად თქვა. არ უბრალოდ აი ყველა ბავშვს ჰქონდა ოცნება, რომ გამოსულიყო ძირითადად ან ბალერინა, ან მასწავლებელი და მე რატომ ყოც ჰქონდა გადაწყვეტილი და მინდოდა რომ გამოსულიყავი ირემით. ანუ რატო არ ვიცი. მაგრამ ეს მინდოდა ძალიან. იგი რომელიც მინდა მქონდეს, ეს არის რომ ძალიან კარგად მღეროდა, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ძალიან ძალიან კარგი ნიჭი არის და რასაც უნდა ვნახო, ეს არის რომ პიანინოზე არ ვიარე, იმიტომ რომ ბავშვობაში თავი ნახო ყველას ეზარება, რომ აუ კარგი რა არ წამოყარა და ეხა ძალიან ვნანობ, იმიტომ რომ სიამოვნებით მეცოდნებოდა დაგვრა. თუმცა გვიანი არაფრისთვის არ არის. შემიძლია მომსინჯო ძალები. ჰობი. ჩემ მეგობრებთან ერთად ყოფნა. კითხვაც სხვათა შორის ძალიან მიყვარს, ოღონდ იმისი რაც მე მინდა, თქვათ, წარადავალებების. მუსიკის მოსმენა. მიზან მიმართულად არასდროს არ ვატკენ ადამიანს გულს. არასდროს. ის რა არის? არაფერს არ ვნანობ, იმიტომ რომ ყველა გადაწყვეტილება რაც მიმღია იმ დროის მონაკვეთში და იმ ეტაპზე მომწონდა და მიმაშნა, ვთქვათ, ღირსეულად და არაფერს არ ვნანობ, თან დროის დაბრუნება შეუძლებელია და ძველზე სინანულიც რაღაც არ მიმაჩნია სწორედ. არაფერი განსაკუთრებული, როგორც ყველას მეც შაბლონური ისტორია მაქვს. იყო სკოლაში ვიყავი მე მგონი, როდესაც იყო. იქ სადაც სიყვარული არის ღმერთი, ტყუილა არ არის, ნათქვამ მე მგონი, ყველაზე ძლიერი და ღირსეული გრძნობა არის, რის გამოც ღირს ცხოვრება და ალამაზებს ცხოვრებას და ძალიან კარგი გრძნობა. ვერ ვიტყოდი, რომ აი გამორჩეულად ყველაზე ბედნიერი როდის ვიყავი, თვლი რომ ღვთის მადლით ძალიან ბედნიერი ადამიანი ვარ და თვითონ მეც ისეთი ხასიათი მაქვს, რომ რაღაც ცუდი თუ ხდება, ხშირად ანუ დიდხანს ამაზე არასდროს არ ვფიქრობ და ყოველთვის პოზიტიურზე ვფიქრობ და რაც უფრო კარგს ვიფიქრებ, რაც უფრო კარგს გავაკეთებ. ანუ რეალურად აისახება შენ ცხოვრებაზეც, ამიტომ შემიძლია ვთქვა, რომ ყველა ცხოვრების ეტაპზე ბედნიერი ვიყავი. სიძლიერე და ადამიანი, რომელსაც ყოველთვის შეუძლია მიიღოს გადაწყვეტილება. რასაც ვფიქრობ, ყოველთვის იმას ვამბობ, ანუ ეს პრობლემა არ მაქვს. არც შემიძლია სხვანაირად რაღაცას თუ ვფიქრობ, აუცილებლად უნდა ვთქვა. ამიტომ ვინმეს ის რამე სათქმე თუ მაქვს, ყოველთვის ვეუბნები და თუ კარგი სათქმელია მაქვს, მაშინ საერთოდ არ ვამბობ. სხვათა შორის ცოტა ხნის წინ გავაკეთე სისულელე, რასაც ძალიან ვნანობ და ეს თქვენი ეთერი. უნდა ვთქვა, იმიტომ რომ ჩვენთან ჩვენი საყვარელი, ჩვენი ოჯახის მეგობარი მადლენ მანჯგალაძე იყო სტუმრად მოსული და თავიდან რომ მოვიდა ვერ მივესალმე, იმიტომ რომ ვიწექი და ძალიან ეწყინა, ეგონა რომ არ უნდა ხულობდი არა და რა სისულელე. რა თქმა უნდა, ვნახულობდი და აი თქვენი ეთერით მინდა მოუბოდიშო, იმიტომ რომ გაბრაზებულია ჩემზე.
ჩემი ოჯახი, ჩემი მეგობრები, საყვარელი ადამიანები. ძალიან ხშირად განვიცდი, როცა ქუჩაში მოხუც ადამიანებს ხედავ მარტო. არ მჯერა, რომ ადამიანი რაღაცას გულით მოინდომებს და ვერ გააკეთებს, იმიტომ რომ შეუძლებელია, რომ რაღაც გინდოდეს მართლა მთელი გულით, აზრით, არსებით და ვერ გააკეთო. მესი. მე მგონი არავისთვის არ არის საიდუმლო, რომ მინდა გავიცნო მესი. ყოჩა. თითქმის ყოველთვის და ვინც მიცნობს, არავის არ გაუკვირდება, რომ ეს თქვი ოჩა. მინდა რომ ჯეროდეს უფრო ამას ვიტყოდი, რომ ჩვენი ქვეყანა იქნება ძალიან წარმატებული, ეკონომიკურად ძალიან ძლიერი და ის პრობლემები, რომლებიც დღეს არის, აღარ იქნება უმუშევრობა და ყველა ადამიანი იქნება ბედნიერი. ბოლოს ვიტირე, რაზე ვიტირე, ფილმზე ვიტირებდი, სადაც ალბათ ცხოველი კვდება, იმიტომ რომ ეს ისეთი თემა, იმიტომ რომ ცხოვრებაში რაღაც სირთულე თუ მაქვს, ტირილით და ცრემლებით არასდროს არ ხვდები, მაგრამ საკმარისია ფილმი იყოს ოდნავ სენტიმენტალური, ეგრე მეტირება. ეხლა მაქვს ყველაზე რთული პერიოდი, იმიტომ რომ თან სწავლობ, თან მუშაობ და ანუ სადიპლომო თემა მაქვს დასაწერი და ანუ დროის მხრივ რთული პერიოდი მაქვს, თუმცა არ არის პრობლემა, ყველაფერს გავუმკლავთ. ოჯახი, რა ვიცი, ოჯახი ყველაფერია ჩემთვის მართლა, იმიტომ რომ სიძლიერე, სიყვარული, მაგალითი, როგორი უნდა იყო ადამიანი, ანუ მათ გარეშე ჩემი ცხოვრება არც წარმომიდგენია და დიდი მადლობა ღმერთს, რომ მართლა ესეთი ოჯახი მყავს. იცი რა არის სიყვარული, ეხლა როცა ვადარებ, უფრო ხვდები, რომ პირველ სიყვარულს ვერ დავარქმევდი, ალბათ უფრო გატაცება იყო, რაც იმ პერიოდში, ნუ სიყვარული გონია, მაგრამ ისეთი, ანუ ბავშვობაში ისეთი პერიოდი არასდროს არ მქონია, რომ აი გაგიჟებული ვიყოფილო ვიღაცაზე და ცნობა თუ არა, ესეთი არასდროს არ მქონია, უბრალოდ დიდი სიმპატია, ესე შემოვიფარგლებოდი. საყვარელი ადამიანის დაკარგვა, როცა კარგავ საყვარელ ადამიანებს, მე ვიძახი, ანუ გარდაცვალებას. ეს არაფერი არ მახსენდება. იცი რა არის, ვთვლი, რომ ძალიან მართალი ადამიანი ვარ, იმიტომ რომ არასდროს არ ვიტყვები, ყოველთვის იმას ვამბობ, რასაც ვფიქრობ და ეს, ანუ არავისთვის მიზან მიმართულად გული არ მიმიტკენია, სხვისი წარმატების არ მშურს, ამიტომ ვერ ვიტყოდი, რომ რამის მსხვენია. ამ ისეთი გამიგეთები არის, ის მსხვენია. რეიტუს. ყველაზე სექსუალური მამაკაცი. მესი ალბათ. და ზლატანი. ხამაზე იტყვიან, რომ მესი არ არის სექსუალური, მაგრამ ჩემთვის არის. მობილური, ჩანთა და საკრედიტო ბარათი. შემი დილა იწყება მაგუძერის ხმით. რა თქმა უნდა, ვქნები ისეთ დროს, როცა არ მინდა დადგომა და ძილი ვირჩევნია, იმიტომ რომ მაქვს უნივერსიტეტი, ლექციები, ვერასდროს ვერ ვასწრებ იმას, რომ ვისაუზმო და ანუ თუ მაგუძერის ხმა გავიგე და გავიღვიძე, ხო ძალიან კარგი. თუ არა, და იწყება ტელეფონის ზარი, ანუ ტელეფონზე მირეკავენ, იმიტომ რომ ჩემი მეგობრებმა იციან, რომ გაუძება ძალიან მიჭირს და მაგუძებენ. აი კი, მაქვს მოგონება ბავშვობიდან და ფოტოც მაქვს ამისი, როცა დედაჩემმა გადაწყვიტა, რომ უნდა გადაიღო ჩემი სურათი საწონთროს ფორმით. რაც დედაჩემმა გადაწყვიტა, რომ ეს სურათი ნუ დღემდე ყოველს მოწონს. კი ბატონო, ეხა მეც მომწონს, მაგრამ იმ პერიოდში არ მინდოდა ამ საწონთროს ფორმის ჩაცმა და ის სურათი მაქვს როგორც სახით იცი? დიახ, ძალიან ბოლომდე მოწყენილად და ნუ ისეთ კარგი ბავშვობა მქონდა, ნუ მარტო ესეთი მოგონება არ მაქვს, მაგრამ კი, როგორ არ გამიგია, ძალიან ბევრი ჭორი მე მგონი გაგებული არ მაქვს, მაგრამ ძირითადად ვიგებ გათხოვებაზე ჭორს და ძალიან სადაც ძილო ჭორი გავიგე, რომ ყავდა ორი შვილი ოღონდ, რანაირად, არ ვიცი. არ მახასიათებს დეპრესია, იმიტომ რომ მე თვითონ იმდენად კარგი ხასიათი მაქვს, პოზიტიური და იმდენად მიყვარს, რომ ჩემ გარშემო ვინც არის, იმასაც კარგი ხასიათი, ანუ კარგ ხასიათზე იყოს. ვინმე თუ მოწყენილია, ყოველთვის ვრუნავ იმაზე, რომ ისიც კარგ ხასიათზე იყოს და სმეუნებიან, რომ აი როგორი დადებითი აურა გაქვს, იმიტომ რომ ნუ არ შემიძლია ვიღაც, რომ მოწყენილია. ამიტომ დეპრესია არა, არასდროს არ მაქვს. შეიძლება რაღაცაზე ვთქვათ, მოწყენილი ვიყო სადახანი, მაგრამ მე ჩემი თავი ჩემითვე გამომყავს. სიმაღლის და კალიების. აუ, და ჩემი ოცნებაა, რომ კალიების აღარ მეშინოდეს, იმიტომ რომ ძალიან ვიტანჯები და სიმაღლისაც ძალიან მეშინია. თან მაღალ სართულზე ვცხოვრობ და ანუ მე და ჩემი და მამაჩემის პრობლემა არის ეგ, იმიტომ რომ აივანზე ვერ გავდივართ. ვერცერთი. ვერასდროს. ძალიან კარგი ხასიათი მაქვს. ჩემი ოჯახის წევრები ხარ დაგეთახმებიან ამაში, რომ მარტივი ხასიათი მაქვს, მაგრამ კი, გარშემო მყოფებისთვის ძალიან დადებითი, პოზიტიური ხასიათი მაქვს. არასდროს არ ვარ გაბრაზებული ადამიანზე, ძალიან დიდხანს და მალე მავიწყდება, ანუ წყენაც. მე ვიტყოდი, რომ ძალიან კარგი ხასიათი მაქვს და მოწყენილი თითქმის არასდროს არ ვარ. ჩემზე ამბობენ,
მე მგონი ეს იმხალს უნდა ვკითხოთ, ვინც რამეს ამბობს. Ამბობენ ხოლმე, რომ ანუ სხვადასხვა ძალიან ხშირად ამბობენ, რომ ანუ გარეგნობის გარდა უირაჭკვიანის ყოფილა. რატო არ შეიძლება ეს ორი ტანდემი ერთად, არ ვიცი, მაგრამ ამას ამბობენ ხოლმე ხშირად. Телефонზე დარეკვას, ტელეფონის აღებას, ოღონდ ტელეფონზე არ დამარეკინა და აი ყველაფერს გავაკეთებ, მგონი ძალიან არ მიყვარს და ნუ რა თქმა უნდა ძალიან არ მიყვარს ტყუილი, როცა ადამიანები იტყუებიან. ბევრი მყავს სხვადასხვა, ძალიან მიყვარს ტიმ ბერტონი, თან ხატავს კიდევაც ქართუნებს და ეგეც ძალიან მომწონს. ვუდი ალენი მიყვარს ძალიან, მაგრამ ბოლო ფილმები რაც გადაიღო ეგენი დიდათ არ მომწონს, მაგრამ ანუ მისი იუმორი, რომელიც არის ძალიან ახლოს არის ჩემი იუმორთანაც და ნუ ძალიან მიყვარს თითქმის ყველა ფილმი მაქვს ნანახი, მე მგონი ვუდი ალენის და სკორსეზე მიყვარს ძალიან და უგულშემატკივრობ წელს ოსკარებზე ძალიან. ფილმის ბევრი მაქვს, რომელიც ძალიან მიყვარს და ხშირად უყურებ, მაგრამ აი Fight Club-ი ბრედ პიტი რო თამაშობს, ეგ ფილმი შემიძლია ნებისმიერ დროს ნახო, ძალიან ბევრი მაქვს ნანახი და ეხა რო ჩამირთოთ აქაც დავჯდები და დავრჩები და უყურებ და რა ვიცი ძალიან მიყვარს, თითქმის უყურებ და აზრიდაც და ეგეც ძალიან მომწონს. ისეთ რაღაცას, რაც დისკომფორტ შეუქმნის ჩემ ოჯახს და ანუ შერცხვებათ ასე თქვით. აუ, მაგას ხშირად ვიზახი, ვიქნებოდი ძალიან მაგარი კაცი. მე მგონი ყველა გოგო ჩემ იქნებოდა და გაუმართლად. მამაკაცებს, რომ გოგო დავებადე. თან 23 ნოემბერს მაქვს დაბადების დღე ეს რაღაც. კავშირი გიორგი უნდა ყოფილიყავი. მე მგონი და ნინი ვარ. წინა ცხოვრებაში ვინ ვიყავი? რაღაც ალბათ ლეოპარდი ან რაღაც ესეთი. მიუხედავად იმისა, რომ სიჩქარის მაშინია, ხო? ძალიან მომწონს ეს ყოველი და ვიქნებოდი რა პრობლემა, ვიტყვი რომ ვიყავი. მე მგონი არაფერი ისეთი არ არის, რაც ანუ თქვათ, ვინც სახოს მისცემ შინაგანი სამყარო თუ გააოცებს, თორე ესე არაფერი ისეთი არ მოგს გაკეთებული, რაზეც ვიტყვი რომ ვაი, ეს როგორ გააკეთა და გაოცნებია. ვაფასებ ძლიერ ადამიანებს, პატიოსან ადამიანებს და ადამიანებს, რომლებსაც აქვს ძალა მიიღონ გადაწყვეტილება. რა ბევრი არის, ვისაც გადაწყვეტილების მიღება უჭირს, ხანაკეთ არის, ხანიკით არის და გადაწყვეტილების მიღების სიძლიერე. რა, მე ვფიქრი, რომ ყველა ადამიანი ინდივიდუალურია და ვერ შეადარებ ესე ადამიანებს, იმიტომ რომ ყველა ადამიანს აქვს ის რითიც სხვისგან განსხვავდება. ანუ ავტომატურად მეც მაქვს ის თვისებები, რაც სხვისგან განმასხვავებს და ეს უკვე სხვა უნდა გადაწყვეტოს რამდენად მისაღები ამისთვის. წავიდოდი მომავალში. აა, ძალიან ხო შეიძლება მომავალში წასვლა. ისეთი დროის მანქანა არ. მომავალში წავიდოდი დაახლოებით 2050 წელსში. ჩემთვის წარმატება დაიწყო სკოლის მისვლისთანავე. მე იყო გამოცდები, ანუ რაღაც წარმატებები ყოველთვის ახლოვდა ჩემ ცხოვრებას, ამიტომ ვიტყოდი, რომ როდესაც ცოტა უკვე აზრზე მოვედი, მაგიდან დაიწყო წარმატებებიც. პირველ რიგში როგორც კარგი ადამიანი. ეს არის ჩემთვის მნიშვნელოვანი.